მოგესალმებით ყველას. Ვიდრე დავიწყებთ დღესდღეობით გათვალისწინებული საკითხების განხილვას, შელობას, გადაწყვეტილებების მიღებას, მინდა რამდენიმე მნიშვნელოვან თემას შევეხო. Პირველი, თქვენი ცით რომ დაწყებულია ვაკის პარკის სრულმასშტაბიანი სარეაბილიტაციო სამუშაოები. Ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რეკრეაციული სივრცეების განახლება, მოწესრიგება. Am მიმართულებით ბევრი კონკრეტული ნაბიჯი იქნა გადადგმული და კარგი პროექტები იქნა განხორციელებული და ვაკის პარკი ეს არის სივრცე რომელიც მდებარეობს ქალაქის ცენტრში და ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება მის განახლებასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა ის მნიშვნელოვანი ელემენტები რომელიც აქვს ამ პარკს თავისი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლიდან გამომდინარე ყველაფერი იქნება შენარჩუნებული იქნება მოწესრიგებული და თითოეულ დეტალს გაუფრთხილდებით იმისთვის რომ ეს სიმდიდრე რაც გააჩნია ამ პარკს მაქსიმალურად იყოს შენარჩუნებული სამუშაოებიდან გამომდინარე მინდა მოსახლეობას მივაწოდო ინფორმაცია რომ რამდენიმე დღეში მოგვიწევს პარკის სრულად ჩაკეტვა იმის გამო რომ საკმაოდ მასშტაბური სამუშაოები იწყება ჩვენ ზოგადად დაპროექტების ეტაპზე და ახლაც აქტიური კომუნიკაცია გვაქვს ადგილობრივ მოსახლეობასთან არის მათი ჩართულობა და ბევრი საინტერესო იდეებიც ჰქონდათ რომელიც ამ პროექტში იქნა გათვალისწინებული სამუშაოებს რაც შეეხება წლის ბოლოსთვის მთლიანად უნდა იყოს დასრულებული და დარწმუნებული ვარ რეაბილიტაციის შემდეგ კიდევ ერთი ძალიან მაგარი რეკრეაციული სივრცე გაჩნდება ქალაქში რომლითაც შეიძლება ისარგებლოს ჩვენი ქვეყნის თითოეულ მოქალაქეს და რა თქმა უნდა ასევე ჩამოსულ სტუმრებსაც შემდეგი თემა ეხება სტუდენტებს თქვენ იცით რომ ამ პანდემიის პირობებში ძალიან გაუჭირდა ადამიანებს თქვენ იცით რომ მთელი მსოფლიო ებრძვის ვირუსს რომელსაც ჩვენ ვერ ხედავთ და ეკონომიკური თვალსაზრისით სერიოზული პრობლემები შექმნა მსოფლიოს ყველა ქვეყანაში და მათ შორის საქართველოშიც შესაბამისად ჩვენ არაერთი მნიშვნელოვანი და კარგი პროექტი განვახორციელეთ იმ ოჯახებისთვის, იმ ადამიანებისთვის, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება ჩვენი თანადგომა, მხარდაჭერა და შესაბამისად დღეს მინდა სიახლე მოგაწოდოთ სოციალურად დაუცველ სტუდენტებთან დაკავშირებით. Ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ არავის პრობლემების წინაშე პირისპირ არ ვტოვებთ, მაქსიმალურად ხელს უწყობთ და ვეხმარებით ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში. Ну, ახალგაზრდების მხარდაჭერა და თანადგომა ძალიან მნიშვნელოვანია. Ეს არის ჩვენი ქვეყნის მომავალი თაობები, რომლის ცოდნა, განათლება, შესაძლებლობები უნდა იქნეს გამოყენებული ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის და წინსვლისთვის. Თქვენ იცით, რომ 2015 წლიდან ფინანსდება ის სტუდენტები, რომელთა ოჯახების სარეიტინგო კულა სოციალურად დაუცველ ერთიან ბაზაში იყო 70.000 კულა ან ნაკლები 70.000-ზე. Ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება და ჩვენი ინიციატივით ბენეფიციართა რაოდენობა იზრდება და დაფინანსება გაიცემა თბილისში რეგისტრირებულ სოციალურად დაუცველ სტუდენტებზე, რომლებსაც სოციალურად დაუცველთა ერთიან ბაზაში 150.000 კულა ან 150.000-ზე ნაკლები კულა აქვთ. Ამ ინიციატივის შედეგად დამატებით 1000-მდე სოციალურად დაუცველ სტუდენტს ექნება შესაძლებლობა თბილისის მერიისგან მიიღოს სწავლის დაფინანსება, რომლის მაქსიმალური ოდენობა არის 2250 ლარი, ხოლო სემესტრულად 1125 ლარი. Ამ თანხის რამდენ პროცენტს მიიღებს სტუდენტი დამოკიდებული იქნება როგორც მის აკადემიურ მოსწრებაზე, კერძოდ სემესტრულ ქულაზე, ისე სოციალურ დაუცველად ბაზაში სარეიტინგო ქულებზე. Მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს მხარდაჭერა და თანადგომა. Გარდა ამისა, მოგესწენებათ, თბილისის მერია გასცემს სემესტრულ ფინანსურ წახალისებას წარმატებული მაგისტრანტებისთვის, რომლებიც რეგისტრირებული არიან თბილისში, სწავლობენ თბილისში არსებულ სახელმწიფო უნივერსიტეტებში. Ამ მიმართულებითაც გვაქვს სრულებები ჩვენი ინიციატივით აღნიშნული პროგრამა გვინდა კიდევ უფრო გავაფართოვოთ. Კერძოდ გაუქმდება კვოტირების სისტემა უნივერსიტეტებისთვის, შესაბამისად დაფინანსებული მაგისტრატების რაოდენობა გაორმაგდება. Ამჟამად ფინანსდება წლიურად 300
Magistranti დასრულებების შედეგად 600-ზე მეტი მაგისტრატის დაფინანსება იქნება შესაძლებელი, რაც ვფიქრობ ძალიან კარგია და მნიშვნელოვანია. Იმ სტუდენტებს, ვისაც 100%-ით დაფინანსებული აქვს სწავლა, ჩაერიცხება თანხა პირად ანგარიშზე, აგრეთვე პროგრამაში შემოვალი უნივერსიტეტების ჩამონათვას დაემატება კიდევ ერთი უმაღლესი სასწავლებელი, ფიზიკური აღზრდისა და სპორტის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტი და მისი მაგისტრატურის საფეხური. Ასევე სიახლე გვაქვს ისიც, რომ ფინანსური წახალისება სტუდენტის პირად ანგარიშზე წარიცხვის შემთხვევაში თუ ადრე იბეგრებოდა, მომავალში არჩევანი ექნებათ მათ და სტიპენდია უნივერსიტეტის ანგარიშზე სწავლის საფასურის დაფარვის მიზნით წარიცხვის შემთხვევაში არ დაიბეგრება. Ფიქრობ, ეს გადაწყვეტილებები და ეს სიახლეები ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი სტუდენტებისთვის. Კიდევ ერთხელ მიმეორებ, მაქსიმალურად ხელშეუწყოთ, მაქსიმალურად გვექნება თანადგომა იმ ადამიანების მიმართ, იმ ოჯახების მიმართ, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება დღეს ჩვენი მხარდაჭერა, ყველაზე მეტად ჭირდება დღეს მუნიციპალიტეტის გვერდში დგომა და არავის პრობლემების პირისპირ მარტო არ დავტოვებთ. Მაქსიმალურად ხელშეუწყოთ და მაქსიმალური თანადგომა იქნება. Მინდა შევეხო ასევე ინფრასტრუქტურულ პროექტებს. Თქვენ ისით, რომ 2020 წლის დასაწყისში ჩვენ საუბრობდით ძალიან ბევრ, კარგ, მნიშვნელოვან, მასშტაბურ სამუშაოებთან დაკავშირებით, თუმცა პანდემიის გამო მოგვიწია ბევრი პროექტის გადადება და პრიორიტეტების გადახედვა. Თუმცა 2021 წელს გარკვეულწილად ჩვენ გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ ის პროექტები, რომელიც იყო დაგეგმილი 2020 წელს, იმ პროექტების ნაწილის განხორციელება დავიწყოთ 2021-ში და მინდა მოგახსენოთ ამ პროექტებთან დაკავშირებით. ნაძალადევის რაიონში მოხდება მანჯგალაძის ქუჩის სრული რეაბილიტაცია, რომელიც არის კატასტროფულ მდგომარეობაში, პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით უმძიმეს მდგომარეობაში, განსაკუთრებით მიწისქვეშა კომუნიკაციები, რომელიც კრიტიკას ვერ უძლებს და ყველანაირი ფუნქციონირების ვადა, მე მგონი, ამოწურული აქვს და ავარია ავარიაზე ხდება, სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს. Მთლიანად იქნება შეცვლილი კომუნიკაციები, განახლებული იქნება საგზაო ინფრასტრუქტურა, იქნება მოწესრიგებული თავისი განათებებით, გამწვანებით, ყველაფერი კაპიტალურად იქნება განხორციელებული ამ პროექტის განხორციელების დროს. Ასევე მინდა გითხრათ, ისნის რაიონში იგეგმება კეთევან დედოფლის გამზირის სრული რეაბილიტაცია. უახლოეს მომავალში გამოვაცხადებთ ტენდერს უშუალოდ სამუშაოებზე. ამ პროექტის პარგლებში ძირეულად იქნება გამოსვლილი არსებული მიწისქვეშა ინფრასტრუქტურა, განახლებული იქნება მთლიანად მოწესრიგებული. Ასევე ამ პროექტის პარგლებში მოწესრიგდება სანიაღვრე სისტემები, ზოგადად ქსელები, გარეგანათების სისტემა, დამონტაჟდება ახალი ლედსანათები. ანუ ყველა მისის ჩვენი მიდგომა და დამოკიდებულება როგორია, როდესაც ჩვენ სარეაბილიტაციო სამუშაოებს ვაკეთებთ. ჩვენთვის არ არის მხოლოდ გზის საფარის გამოცვლა და ამით ვიყოთ კმაყოფილები და ამით დავკმაყოფილდეთ. იმ კონკრეტულ ქუჩაზე, სადაც მოსაწესრიგებელია მიწისქვეშა კომუნიკაციები და თუ ჩვენ ამას არ გავაკეთებთ და მხოლოდ ასფალტის საფარით შემოვიფარგლებით, მერწმუნეთ, რომ ეს იქნება მხოლოდ წყალში გადაყრილი თანხები. ხვალზე ისე მოგვიწევს კონკრეტული სამუშაოების ჩატარება. ამიტომ, სადაც პრობლემები გვაქვს, უნდა ძირეულად მოვაწესრიგოთ, როგორც ეს იყო ჭავჭავაძის გამზირის პირობებში, როგორც ეს იყო გლდანში ხიზანიშვილი ვეკუას ქუჩების მოწესრიგების დროს, კანდელაკის ქუჩა, ნავი, ყველა ის კონკრეტული სამუშაოები, რომელიც ჩატარდა მუნიციპალიტეტის მხრიდან, ზუსტად ის მიდგომები გვექნება იმ რაიონებში და უბნებში, სადაც მიწისქვეშა კომუნიკაციები მთლიანად მოსაწესრიგებელია. Მინდა ასევე გითხრათ ერთ კონკრეტულ პროექტზე, რომელიც წელს განხორციელდება. დღეს მიმდინარეობს პროექტზე მუშაობა. ეს არის ჭაბუ ამერიჯიბის გზატკეცილისა და ყიფშიძის ქუჩის დამაკავშირებელი ახალი გზა. Არის შესაძლებლობა ამ პროექტის განხორციელების. Როგორც კი პროექტი მზად იქნება, მაშინვე გამოვაცხადებთ უკვე ტენდერ სამუშაოებზე და ეს სიახლეც ექნება თბილისელებს, ანუ ყიფშიძიდან არ დაჭირდებათ ჭავჭავაძეზე გამოსვლა, პირდაპირ იქნება შესაძლებელი ახალ გზაზე ჭაბუ ამერიჯიბის გზატკეცილზე პირდაპირ გადავიდნენ. Ასევე მინდა ვისაუბრო ერთ ძალიან მაგარ პროექტთან დაკავშირებით, რომლის განხორციელებას წელს ვიწყებთ. პროექტი გამზადებული გვაქვს, უახლოეს დღეებში გამოაცხადებთ ტენდერს უშუალოდ სამუშაოებზე. ეს არის უნივერსიტეტის ქუჩისა და ბაგების დამაკავშირებელი ხიდის მშენებლობა.
ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია ქალაქისთვის. Თქვენ იცით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს წყნეთში და ძალიან ბევრი ადამიანი სარგებლობს ამ კონკრეტული გზით. Ბაგები ყოველთვის დატვირთულია და მაქსიმალურად გვინდა ამ პროექტის საშუალებით განტვირთვა განხორციელოთ და ქალაქში, ანუ ვაკეში შემოსვლის გარეშე შესაძლებელი იყოს ბაგებიდან საბურთალოზე გადასვლა ამ ხიდის საშუალებით. Ძალიან მაგარი პროექტი არის და უახლოეს დღეებში იქნება გამოცხადებული უკვე სამუშაოებთან დაკავშირებით გაცოდინება ვინ არის გამარჯვებული კომპანია და დავიწყებთ უშუალოდ სამუშაოების განხორციელებას. Minda შევეხო ასევე ერთ თემას. Თქვენ იცით, რომ ჩვენ ამ რთულ ვითარებაში, როდესაც საზოგადოებრივი ტრანსპორტი გაჩერებულია და არ მუშაობს და ვიცით, რამ ხელა პრობლემას წარმოადგენს ეს ადამიანებისთვის. Დაუშვით შესაძლებლობა, რომ ავტომობილებს ჰქონდეთ იმის საშუალება, რომ საავტობუსო ზოლებში იმოძრაონ. Ასევე მაქსიმალურად გავაფრთხილეთ ჩვენი სატრანსპორტო კომპანიის თანამშრომლები, თბილისის პარკინგის თანამშრომლები დაჯარიმებებთან დაკავშირებით, რომ მაქსიმალურად თავი შეეკავოთ ამ რთულ ვითარებაში, რომ დავაჯარიმოთ მძღოლები. Მაგრამ ეს ხო არ ნიშნავს იმას, რომ ქალაქში იყოს ქაოსი და ქალაქში იყოს განუკითხაობა. Კატეგორიულად მიუღებელია ეს დამოკიდებულება. Ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ფოტომასალა, ძალიან ბევრი ვიდეომასალა, თუ რა ხდება ამ მიმართულებით ქალაქში. Тротуарებზე ავტომობილების გაჩერება, ბასლაინებზე ავტომობილების გაჩერება და დატოვება, დაპარკინგება, ასევე ზებრა გადასასვლელებზე ავტომობილების გაჩერება, რაც ძალიან ცუდია და ვფიქრობ არავის არ სიამოვნებს ეს მიდგომა, ეს დამოკიდებულება. Ის, რომ ჩვენ ადამიანებს ვაძლევთ შესაძლებლობას, რომ ისარგებლონ საავტობუსო ზოლებით მაშინ, როდესაც არ მუშაობს საზოგადოებრივი ტრანსპორტი და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ კომფორტი შეუქმნათ ადამიანებს, არ დავაჯარიმოთ. Ეს იმას ხო არ ნიშნავს, რომ აუცილებლად უნდა დავარღვიოთ და აუცილებლად განუკითხაობა უნდა იყოს დედაქალაქში. Არ არის სწორი ეს მიდგომა და დამოკიდებულება. Ჩვენ მე უბრალოდ მინდა ვაჩვენო საზოგადოებასთან, თუ რაზე ვსაუბრობ, თუ როგორ არის გაჩერებული ავტომობილები ველობილიკებზე, საავტობუსო ზოლებში, ზებრა გადასასვლელებზე. Ну, არ არის სწორი ეს მიდგომა და დამოკიდებულება, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გავაფრთხილეთ ჩვენი თანამშრომლები, რომ ძალიან ლოიალურები ვიყოთ ამ რთულ ვითარებაში, მაგრამ ვერ დაუშვებთ ქაოს და ვერ დაუშვებთ განუკითხაობას ქალაქში ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ეს სერიოზულ დისკომფორტს და სერიოზულ უკმაყოფილებას იწვევს ადამიანებში. შესაბამისად, მინდა დავავალო ხმალაძეს, ირაკლის, რომ მაქსიმალური ყურადღება დაეთმოს ამას და თუ იქნება არასწორი პარკირება, ზებრა გადასასვლელზე მანქანების გაჩერება, ძალიან ბევრჯერ შევხვედრილ ვარ შემთხვევას, დედა შვილს ეტლით ასე ირმს და ელემენტარულად ზებრა გადასასვლელზე ვერ გადის, იმიტომ რომ მანქანები აყენია და სერიოზული პრობლემაა ეს ადამიანებისთვის, ქვეითად მოსიარულეთათვის, ხო? შევქმენით ყველანაირი სივრცე, პირობები იმისთვის, მივეცით შესაძლებლობა საავტობუსო ზოლებში სიარულის, არ ვაჯარიმებთ. Მაგრამ სრული განუკითხაობაა დღეს ქალაქში და ეს კატეგორიულად მიუღებელია. ამიტომ მიმოქმედეთ, ვინც დაარღვევს არასწორ პარკირებაზე, ვინც დაარღვევს და ავტომობილები გაჩერებული იქნება ველობილიკებზე, საავტობუსო ზოლებში, მაქსიმალური სწრაფი რეაგირება. შინაგან საქმეთა სამინისტროც გვერდში დაგიდგებათ, საპატრულო პოლიციასთან გაქვთ თქვენ ყოველდღიური კომუნიკაცია და მაქსიმალურად მიხედვილი და მოწესრიგებული რო იყოს ეს თემა, იმიტომ რომ ეს მიდგომა და დამოკიდებულება მიუღებელია. Არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შეღავათებს ვაძლევთ ადამიანებს და ამით ქაოსი მივიღოთ ქალაქში. დაუშვებელია ეს ყველაფერი. Შემდეგი თემა, მუნიციპალური ინსპექციის ხელმძღვანელის პოზიციაზე მინდა წარმოგიდგინოთ კახაბერ გულედანის კანდიდატურა, რომელიც რამდენიმე წლის წინ სამგორის რაიონის გამგებლის პოზიციას იცავდა, გამგებელი იყო სამგორის რაიონში, შემდეგ კერძო სექტორში გადავიდა, თუმცა დღეს გვაქვს შესაძლებლობა, რომ ის წარმოადგინოთ მუნიციპალური ინსპექციის ხელმძღვანელის თანამდებობაზე. Მას ძალიან დიდი გამოცდილება აქვს
am imartulebit mușaobași, talem sapasuhis geblotanam de obebie cava taurobis administrația și garemos da bunebriu se susebis dațui sa ministro și sakartolos meteorologii centri, sakartolos standardebis, tehnicul reglamentul sa da meteorologii eronul sa agentoși. Da, ძალიან კარგი გამოცდილება აქვს ზოგადად მართვის, ასევე რეგიონულ განვითარებისა და ინფრასტრუქტურის ministris მოადგილე გახლდათ და დარწმუნებული ვარ ამ მნიშვნელოვან საპასუხისმგებლო თანამდებობაზე ის ღირსეულად გაართმევს თავს და ყველაფერს გააკეთებს იმისთვის რომ ქალაქში იყოს წესრიგი, მინდა კახას წარმატებები უსურვო და დარწმუნებული ვარ წარმატებული ხელმძღვანელი იქნება. Შემდეგი თემა ეს ეხება კიდევ ერთ ძალიან კარგ პროექტს რეკრეაციულ სივრცის შექმნასთან დაკავშირებით. ვარკეთილში, მეოთხე მიკრორაიონში, დაახლოებით 7300 კვადრატულ მეტრზე ახალი სკვერის გაშენება მოხდა. Მინდა სამგორის რაიონის გამგეობას, გამგებელს, კახა სამხარაძეს, თითოეულ თანამშრომელს მადლობა გადაუხადო, ძალიან მაგარი პროექტი იქნა განხორციელებული. Კიდევ ერთი კარგი დასასვენებელი სივრცე შეემატა ქალაქს. Ტერიტორიაზე განთავსდა საბავშვო მოედნები ატრაქციონებით, დასასვენებელი პავილიონები, ფიტნეს ზონა, სადაც ადამიანებს აქვთ შესაძლებლობა ჩავიდნენ, ივარჯიშონ, იცხოვრონ ჯანსაღი ცხოვრების წესით, რაც ვფიქრობ, მით უმეტეს ამ პანდემიის პირობებში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია გაუფრთხილდეთ ჩვენს ჯანმრთელობას. Ასევე საბაღე და საქანელასკამები იქნა მოწყობილი. Კანონების სამუშაოები იქნა წარმოებული, განათების სისტემა მოეწყო. Ძალიან, ანუ იცით, როგორი მიდგომა გვაქვს ზოგადად პარკების, სკვერების, რეკრეაციული სივრცეების მოწყობის მიმართ და ზუსტად იგივე დამოკიდებულება არის ამ კონკრეტულ სივრცესთან დაკავშირებით ძალიან მაგარი პროექტი გამოვიდა და კიდევ ერთხელ მიმეორებ, რომ ჩვენი პრიორიტეტი არის რაც შეიძლება ბევრი მწვანე სივრცე შექმნათ ქალაქში, ბევრი პარკი შეიქმნას იმისთვის, რომ ადამიანებს ჰქონდეთ შესაძლებლობა თავისი შვილებით დაისვენონ, გაერთონ, განიტვირთონ, ივარჯიშონ. Ასე რომ ეს პრიორიტეტი 2021 წელსაც, რა თქმა უნდა, იქნება და დარწმუნებული ვარ, ბევრ კარგ პროექტს გავაკეთებთ ქალაქში და, რა თქმა უნდა, ინფორმაციას მივაწოდებთ საზოგადოებას. Ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა. Ახლა შეგვიძლია გადავიდეთ უკვე დღესასწრებით გათვალისწინებულ საკითხებზე.